დადგა განაჩენი. ამ საქმეზე საქმე იქნება დახურება. მაგრამ იმ შემთხვევაში ახას უთხარი რომ სტატუები ჩაილაროს მანქანებში. მოკლედ, ქალბატონო, დღეს ჩვენ თქვენ ალბათ უსმინეთ ხო ივანიშვილის გამოსვლას. და ილაპარაკა რომ ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის. ეკონომიკური ცხოვრება სტაბილურად მიმდინარეობს, სოციალურად უკეთესობა არის, თქვა რომ უკეთესობა არისო. და ნუ რა ვიცი პოლიტიკურ ცხოვრებასაც შეეხო. ძალიან მარტივი ორი შეკითხვა მაქვს. რამდენად უკეთესად გრძნობს თავს? მინდა გითხრათ რომ 10 ლარი სირცხვილი არ არის 10 ლარი სოციალური თვალსაზრისი. აი კიდევ ერთი პენსიონერი. გამარჯობა. კითხულობდა თქვენ უკეთესად ცხოვრობთ ბოლო პერიოდის განმავლობაში? გამოვიდა და თავის კეთილმებით კი არ გიხია პენსიონერი. საზოგადოებაში არის ძალიან მძაფრი განცდა პროტესტის და შეურაცხყოფად მიიჩნევენ იმ 10 ლარიანი დანამატის მხოლოდ 10 ლარით რო იზრდება პენსია და ისიც სექტემბრამდე ერთნიშნულად არის ჩვენი პროექტის მიმართ მხარდაჭერა, რომელიც გულისხმობს, რომ პენსია საარსებო მინიმუმამდე უნდა გაიზარდოს და როგორც ივანიშვილი ამას არჩევნებამდე ამბობდა, ეს არის 220 ლარი და ყოველ ნამუშევარ წელიწადზე სტაჟისა და დამსახურების მიხედვით 2 ლარი უნდა დაემატოს. აი ეს არის ერთნიშნულოვანი გაწყობა საზოგადოებების. ამიტომ ჩვენ ახლა აქ მივიღეთ გადაწყვეტილება იმისათვის, რომ გარდა თქვენი ეკრანებისა, რომელიც ძალიან კარგი საშუალებაა, რომ ხელისუფლებას გავაგებინოთ, რომ ხალხი არ არის მაძღარი ისევე როგორც თვითონ არიან მოკალათებული კომფორტულად თავის კაბინეტებში და სავარძლებში, გარდა ამ საშუალებისა გამოვიყენოთ კიდევ ერთი საშუალება. ეს იყოს პენსიონერთა და სოციალურ დაუცველთა შეკრება და ერთგვარი საპროტესტო მცდელობა. მრავალრიცხოვანი, რომელიც კიდევ ერთხელ შეანჯღრებს ამ ხელისუფლებას, გამოაფხიზლებს და ივანიშვილს, ღარიბაშვილს, პარლამენტის საპარლამენტო უმრავლესობას უფრო უკეთესად გააგებინებს, რომ უკიდურესი გასაჭირია ხალხში. სამუშაო ადგილები არ იქნება. ხალხის არის ვალებში ჩავარდნილი, ქონება მათი არის დაყადაღებული და არის ხალხი უმძიმეს მდგომარეობაში ჩავარდნილი. ეს არის ის გარემოება, რაც არის შექმნილი დღეს ქვეყანაში. დღეს საქართველოში საარსებო მინიმუმი შეადგენს დაახლოებით 350 ლარს და როდესაც 155 ლარიანი პენსიის 10 ლარით გაზრდა იგეგმება, ეს არის სირცხვილი, ეს არის შეურაცხყოფა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ პენსიონერებისა. ჩვენ ყველაც ყავს დედები, მამები, ბებიები, ბაბუები და რომ არა შვილები და შვილიშვილები, ალბათ ეს ადამიანები დღესვე შეწყვეტდნენ სიცოცხლის. შეუძლებელია ერთი თვის განმავლობაში ადამიანმა გაძლოს 170 ლარის, ასე ვთქვათ, ამარა. ამიტომ ჩვენ დღესვე მოუწოდებთ ხელისუფლებას გამონახოს ყველა რეზერვი დაწყებული აქციზების გაზრდით, დასრულებული საბაჟო მოსაკრებლებზე პოლიტიკის გადახედვით, ვინაიდან ჩვენთვის კარგად არის ცნობილი იგივე სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან შემომავალი ავტოსატრანსპორტო საშუალებები არ იხდიან სატრანსპორტო საშუალებებით სარგებლობის გადასახადს, არ იხდიან დაზღვევის გადასახადს. მაშინ როდესაც ჩვენი მოქალაქეები იხდიან დაახლოებით 70 ლარის ეკვივალენტს და თუ ეს თანხები შემოვა და აკუმულირდება სახელმწიფოს ბიუჯეტში, დამერწმუნეთ, ხვალვე იქნება შესაძლებელი, რომ საბაზისო მინიმუმი გახდეს სწორედ საარსებო მინიმუმი, ხოლო შემდგომში დიფერენცირება მოხდეს წელთან ამსახურებების მიხედვით, ვინაიდან ადამიანი, რომელიც 35 და 40 წელი იხდიდა საშემოსავლო გადასახადს, არ შეიძლება მასაც და ცხოვრებაში უმუშევარ ადამიანს ჰქონდეთ ერთნაირი საარსებო მინიმუმი.